BMG. საუმშვიდობის საქმის კურსი განაგზავთ თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. ფიზიკური პირების დაკრედიტების წესი სრულდება წლიურ ეკონომიკურ ზრდას 3%-ული პუნქტით შეამცირებს და ქვეყნის სოციალურ მდგომარეობას დაამძიმებს. ამის შესახებ ბანკების ასოციაციის მიერ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის სახელზე გაგზავნილ წერილშია ნათქვამი. ბანკების ასოციაცია ეროვნულ ბანკს ასევე იმ რისკების შესახებ აფრთხილებს, რომელიც შეიძლება დებულების ამ ფორმით ამოქმედებას მოყვეს. დებულების ძალას შესვლიდან მომავალი 12 თვის განმავლობაში მიგვაჩნია, რომ აღნიშნული დებულების ეფექტი მთლიან საკრედიტო პორტფელზე აისახება ნეგატიურად და გამოიწვევს მის შემცირებას 3.5-4%-ით. აღნიშნული უმეტესწილად უზრუნველყოფილი იქნება ფიზიკურ პირებზე, მათ შორის ინდ მეწარმეებზე გაცემული სესხების მთლიანი პორტფელის შემცირებით. ნათქვამია წერილში. ორგანიზაცია ცენტრალური ბანკის პრეზიდენტს მიმართავს გაითვალისწინოს კომერციული ბანკების არგუმენტები და შეაჩეროს დებულების ამ ფორმით მიღების პროცესი. საპარლამენტო უმცირესობის ფორმატში 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა კამათის ფონზე მიმდინარეობს. ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძესა და უმცირესობის წევრებს შორის კამათი ფაქტობრივად მთელი სხდომა გრძელდება. კამათის მიზეზი ომეგა ჯგუფთან დაკავშირებული საკითხები, ყოფილი მინისტრების პროკურატურაში დაბარება და მასწავლებელთა ხელფასები და კიდევ სხვა რამდენიმე საკითხი გახდა. რაც შეეხება თავად 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტს, როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილემ განაცხადა, 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის შემუშავებისას მხედველობაში იქნა მიღებული ქვეყნის ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი მიმდინარე წლის განვლილ პერიოდში და მომავალი წლისთვის სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების პროგნოზები, როგორც საქართველოს, ასევე რეგიონის ქვეყნების ეკონომიკური ტენდენციების შესახებ. საწვავი კიდევ გაძვირდა, კერძო ზოგიერთი ტიპის საწვავის ფასი ნაწილ ბრენდირებულ სადგურებზე 2.7 თეთრით არის დაკორექტირებული. მათ შორის 28 სექტემბრიდან გაძვირდა დიზელი გალფის ავტოგასამართ სადგურებზე, კერძო 10 ოქტომბრის მდგომარეობით 1 ლიტრი G-Force პრემიუმის ფასი 2.57 თეთრია, მაშინ როცა 28 სექტემბრის მდგომარეობით მისი ფასი 2.55 თეთრი იყო. ვისოლის ავტოგასამართ სადგურებზე კი დღეს მდგომარეობით დიზელ ენერგიის ფასი 2.56 თეთრია, 28 სექტემბერს კი ის 2.52 თეთრი ღირდა, ხოლო სოკარის ავტოგასამართ სადგურებზე 27 სექტემბრის მდგომარეობით 1 ლიტრი პრემიუმის ფასი 2.55 თეთრი იყო, დღეს კი მისი ღირებულება 2.57 თეთრია. მუნიციპალურ ტრანსპორტში მგზავრობის საფასურის გადახდა ყველა საბანკო ბარათით იქნება შესაძლებელი, კერძო თბილისის მეტრო მგზავრების საფასურის საერთაშორისო ბარათებით გადახდისთვის საჭირო ტექნიკით უკვე აღიჭურვა. აღნიშნულ შესახებ საქართველოს ბანკში განაცხადეს. მათივე ინფორმაციით ამ ეტაპზე მიმდინარეობს ავტობუსების ახალი გადახდის სისტემაზე გადაყვანა. შეგახსენებთ, რომ გასულ წელს თბილისის მერის მიერ გამოცხადებულ აუქციონში საქართველოს ბანკმა გაიმარჯვა. საქართველოს ბანკმა გაბილეთიანების სისტემის ოპერირების უფლება 10 წლის ვადით მიიღო. კონტრაქტის მიხედვით ტრანსპორტში მგზავრობის საფასურის გადახდა ყველა ბანკის და ყველა ტიპის ქართული და უცხოური ვიზა და მასტერკარდ ბარათებით იქნება შესაძლებელი. დღეიდან ძალაში შევიდა უცხოური მართვის მოწმობის ქართული მოწმობის შეცვლის ახალი წესი, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ ახალი რეგულაციის თანახმად იმისთვის, რომ მოქალაქემ შეძლო საზღვარგარეთ აღებული მართვის მოწმობის საქართველოში შეცვლა, აუცილებელია, რომ იგი მართვის მოწმობის აღებამდე უწყვეტად იყოს ნამყოფი მართვის მოწმობის გამცემ ქვეყანაში სულ მცირე 185 დღით 1 წლის განმავლობაში. ისევ ტრანსპორტის თემით განვაგრძობთ გამოშვება, შეიქმნება თუ არა თბილისში ახალი უწყება, რომელიც სატრანსპორტო პოლიტიკაზე იქნება პასუხისმგებელი. მსგავსი რეკომენდაციით თბილისის მერიასა და საკრებულოს საკონსულტაციო კომპანია მოტ მაკდონალდი მიმართავს. სწორედ დღეს გაიმართა საკრებულოში საკონსულტაციო კომპანიის კვლევის პრეზენტაცია და საკრებულოს კომისიის წევრებმა კომპანიის რეკომენდაციები მოისმინეს. დღესვე თბილისის სატრანსპორტო საქალაქო სამსახურმა წარადგინა გამონაკლის შემთხვევები, თუ ვის შეიძლება განსხვავებული ფერის მანქანით ტაქსაობა. სალომე მეცხვარიშვილი ჩაგვეყენებს საქმის კურსში. საღამოშტო სალომე.
მოგესალმები ბექა. საკონსულტაციო ჯგუფი მოტ მაკდონალდი თბილისის მერიას ახალი უწყების შექმნას ურჩევს. კომპანიის მომხსენებელმა დღეს თბილისის საკრებულოში აღნიშნა, რომ საჭიროა შექმნას ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც მთლიანად სატრანსპორტო პოლიტიკის შექმნასა და აღსრულებაზე იქნება პასუხისმგებელი. საკრებულოს წევრების ნაწილი შემოთავაზებას ეთანხმება, თუმცა მერიაში ფიქრობენ, რომ სატრანსპორტო საქალაქო სამსახური პოლიტიკის განსაზღვრაში ისედაც ჩართულია. ახალი სატრანსპორტო სამსახურის ფუნქცია ბევრი რამ შეიძლება იყოს, თუმცა მთავარი ისაა, რომ ერთ უწყებაში იქნება თავმოყრილი მთლიანი სატრანსპორტო პოლიტიკა. მისი საქმიანობა უნდა გავრცელდეს არა მხოლოდ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, არამედ საპარკინგე პოლიტიკაზე, ტაქსების რეგულაციების აღსრულებაზე, საცობებზე და გზების მშენებლობაზე და ასე შემდეგ. აქ იქნებიან სპეციალიზირებული კადრები, რომლებიც გადამზადდებიან და ექნებათ უფრო მაღალი ხელფასები, ვიდრე მერიაში დღეს აქვს, რადგან ამ პირობებში რთულია კვალიფიციური კადრების შენარჩუნება. ფაქტობრივად ეს ჩვენ გვაქვს სატრანსპორტო კომპანიის სახით და ძირითადი პოლიტიკის გამტარებელი არის ტრანსპორტის საქალაქო სამსახური. აქ იმაზეც იყო საუბარი, რომ ნებისმიერი პროექტი ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის გარეშე არ უნდა განხორციელდეს. რეალურად ბატონი კახის გადაწყვეტილებით 2018 წლის იანვრის თვიდან ესეც ხდება და მათი რეკომენდაციები უკვე გათვალისწინებული არის. მოძრაობის ორგანიზების სქემა და კონკრეტულად პროექტის რეაბილიტაციის პროექტი თუ არ შეთანხმდა ტრანსპორტის საქალაქო სამსახურთან, ისე პროექტის დაწყება უკანონოდ ითვლება. საკონსულტაციო კომპანიის კიდევ ერთი ინიციატივა თბილისში სარკინიგზო ინფრასტრუქტურის განვითარებაა. ორგანიზაციის განმარტებით რკინიგზის განვითარება საჭიროა იმისთვის, რომ თბილისის მიმდებარე ტერიტორიებიდან დედაქალაქის ცენტრამდე მოსახლეობა რკინიგზის მეშვეობით მივიდეს. რკინიგზის გამოყენება კი საჭიროა იმისთვის, რომ თბილისის ცენტრის საქალაქთაშორისო ტრანსპორტით არ გადაიტვირთოს. მათივე ინიციატივაა ეგრეთ წოდებულმა მარშრუტკებმა მხოლოდ გარეუბნებში იმოძრავონ, ხოლო თბილისის მეტროებში დამონტაჟდეს სპეციალური აპარატები, რომლებშიც მეტროდან გამოსვლისას მოქალაქეები ბილეთებს გაატარებენ. აღნიშნული მონაცემები კი მერიას ტრაფიკის შესახებ მიაწვის ინფორმაციას და ტრანსპორტის დაგეგმარებაში დაეხმარება. ჩვენი რეკომენდაცია არსებული სარკინიგზო ხაზები უფრო ეფექტურად იყოს გამოყენებული ისეთი გადაადგილებისთვის, როგორიცაა გორიდან თბილისის მიმართულებით. შეიძლება თბილისთან ახლოს მდებარე რეგიონებიდან და ქალაქებიდან, მაგალითად რუსთავიდან, კახეთიდან ადამიანები მივიდნენ ლილოში სამარშრუტო ტაქსით, ან ავტობუსით და იქიდან ქალაქის ცენტრამდე იმგზავრონ სწრაფად და მარტივად რკინიგზის მეშვეობით. ამისთვის არსებული ინფრასტრუქტურის განვითარება აუცილებელია. ერთ-ერთი დერეფნად წარმოდგენილი არის რუსთავი თბილისი მცხეთის მარშრუტი, სადაც შეიძლება გამოყენება სწრაფმავალი, ეს ტრამვაი იქნება, მატარებელი იქნება, რომ ადამიანებს ამ დიდ მნიშვნელოვან ქალაქებში, სადაც ძალიან დიდი მგზავრთნაკადები არის, დამატებით შეეთავაზოთ სუფთა ტრანსპორტი, რომელიც ასევე პირდაპირ დედაქალაქის განუხტვაზე არის ორიენტირებული, ვინაიდან დედაქალაქში რეალურად საქალაქთაშორისო მიმოსვლის მიკროავტობუსები 1800-მდე ერთეულია, რომელიც დედაქალაქში დღეს შემოდის და ქაოტრად განთავსებულ ავტოსადგურებთან არის მიბმული, რაზეც ასევე ცალკე რეფორმის ნაწილი არის. საკრებულოს სატრანსპორტო კომისიის ხდომაზე ტაქსების რეგულაციის საკითხიც განიხილეს. სატრანსპორტო სამსახურმა წარადგინა გამონაკლისის შემთხვევები, როცა ტაქსაობა არა თეთრი ფერის, არამედ სხვა ვიზუალის მქონე მანქანებისთვისაც იქნება შესაძლებელი. ეს შესაძლებლობა იმ პირებს ექნებათ, რომლებისთვისაც ტაქსაობა ძირითადი საქმიანობა არ არის და მხოლოდ დამატებითი შემოსავლის წყაროა. მათ A კატეგორიის ნაცვლად B კატეგორიის ლიცენზიის აღება მოუწევთ, თუმცა პრივილეგიებით ვერ ისარგებლებენ. განსხვავება ის იქნება, რომ A კატეგორიას ექნება პრივილეგიები, A კატეგორიისთვის გამოყოფილი იქნება უფასო ტაქსის ადგილები, ის შეღავათები, რომლებიც იქნება და სიკეთეები მათზე, ანუ ვერ გავრცელდება B კატეგორიაზე, ანუ B კატეგორიას უფასო დგომის ადგილი არ ექნება, B კატეგორიას რეკლამის განთავსების უფლება არ ექნება და ტაქსის ვიზუალს ვერ მიიღებს. შესაბამისად, B კატეგორია ის არის, რაც არის დღეს. დაუბრუნდებ ისევ საკონსულტაციო ჯგუფის მოტ მაკდონალდსის რეკომენდაციებს. ისინი გამოდიან ასევე ინიციატივით, რომ შეიქმნას ერთიანი საიტი, სადაც განთავსებული იქნება ყველანაირი ინფორმაცია საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და მარშრუტების შესახებ, ასევე მათი ინიციატივაა, რომ განვითარდეს ბასლაინები და ველობილიკები.
მადლობა, ეს იყო სალომე მეცხვარიშვილი, განვაგრძობთ გადაცემას. ქვეყნის საინვესტიციო იმიჯისთვის არ არის კარგი არაფერი, რაც უკავშირდება რაიმე ტიპის სკანდალს, რომელშიც შეიძლება იყოს ინფიცირებული ხელისუფლების რომელიმე შტო. ასე უპასუხა ინვესტორთა საბჭოს მდივანმა ომეგა ჯგუფის საქმესთან დაკავშირებით BMG-ის კითხვას. რა პოზიცია აქვს ინვესტორთა საბჭოს? თელარა გელანტია ჩაგვაყენებს საქმის კურსში. თელარა საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა, დიახ, ინვესტორთა საბჭო პოზიციას ფაქტობრივად არ აფიქსირებს ჯერჯერობით, მაგრამ მეღვინეთუხუცესის თქმით, ვიდრე გამოძიება არ დასრულდება, ვერანაირი პოზიცია ვერ ექნება საბჭოს. თუმცა ზოგადად რომ მსგავსი სკანდალი ქვეყნის საინვესტიციო იმიჯისთვის კარგი არაა, ამას მარია მეღვინეთუხუცესი ღიად აცხადებს. ერთხელ არც ერთ ბიზნეს ორგანიზაციას თქვათ არ მოუტანია მსგავსი ტიპის თემები. ერთადერთი მახსოვს, რომ ჩვენი ორი წევრი თავის დროზე დამოკიდებლად აკომენტირებდნენ თქვათ ამ პროცესებს, რომელიც უკავშირდებოდა ფილიპ მორისსა და ომეგას და მე მგონი ყველას ახსოვს და ყველა შეგიძლიათ თქვათ იმათი პოზიცია. ეხლა დანარჩენი მართალი გითხრათ არის აბსოლუტურად გამოძიების პროკურატურის და ასე შემდეგ თემები. ქვეყნის საინვესტიციო იმიჯისთვის არ არის კარგი არაფერი, რაც უკავშირდება რაიმე ტიპის სკანდალს, რომელშიც შეიძლება იყოს იმპლიცირებული ხელისუფლების ვინმე შტო. შესაბამისად ეს კარგი ნამდვილად არ არის. ეხლა დანარჩენს რაც შეეხება, ჩემი აზრით არის აბსოლუტურად გამოძიების თემა. არანაირი პოზიცია მართალ გითხრათ ამ თემაზე მე პირადად არ მაქვს. როცა იქნება სრული ინფორმაცია, მე გაგიზიარებ ჩემ პოზიციას. მარია მეღვინეთუხუცეს გადახდის უნარობის რეფორმასა და მიწის შესახებ კანონზეც ვკითხეთ, რადგან სწორედ ეს ორი თემა იყო სხვა თემებთან ერთად 1 ოქტომბერს ინვესტორთა საბჭოს მეცხრე სხდომაზე მსჯელობის საგანი. როგორც ვიცით, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ კანონის პროექტი ამ დრომდე არაა საჯარო, დოკუმენტს პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტი წერს და პროექტი ჯერჯერობით ოთარ დანელიას კაბინეტს ფართოდ არ გასცდენია. მაყურებელს შევახსენოთ, რომ გარკვეული პრეტენზიები ამის გამო ინვესტორთა საბჭოსაც ჰქონდა, მათ პრემიერს მიმართეს და შემდეგ მოახერხეს ამ კანონპროექტის გაცნობა. როგორც მეღვინეთუხუცესმა გვითხრა, კანონპროექტთან დაკავშირებით ორი ძირითადი რეკომენდაცია აქვს ინვესტორთა საბჭოს, რაც მათ ყველაზე კრიტიკულად ეჩვენებათ. ყველაზე კრიტიკული არის ორი საკითხი, რომელსაც დოგნებავთ გეტყვით, ესე იგი, რომ ლაპარაკია გამონაკლისებზე, ჩვენი აზრით და ჩვენი რეკომენდაციებით იმ გამონაკლისები უცხოელებისთვის, ანუ უცხო კომპანიებისთვის, რომელსაც ექნებათ საშუალება, გამონაკლისები უნდა იყოს აბსოლუტურად გამჭვირვალე კრიტერიუმებზე დამყარებული, იმისთვის, რომ ინვესტორებმა იცოდნენ, რას ელოდებიან და გამოირიცხოს ყოველგვარი სპეკულაცია რაღაცა ტიპის კორუფციაზე და ასე შემდეგ და ეს რა თქმა უნდა ხელისუფლების ინტერესში უნდა იყოს და მეორე არის რაღაცა ასევე სპეკულაციები რეტროაქტიულობასთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ კატეგორიულად მიუღებელია რაიმე ტიპის რეტროაქტიულობის დატოვება კანონში, იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდი პრეცედენტი და ძალიან ცუდი სიგნალი იქნება არა მარტო სოფლის მიწასთან მიმართებაში, არამედ საერთოდ ქვეყანაში ინვესტორებისთვის. ინვესტორთა საბჭოს სხდომაზე ასევე ყურადღება დაეთმო გადახდის უნარობის რეფორმასთან დაკავშირებულ კონსულტაციებს, რომელიც როგორც მარია მეღვინეთუხუცესმა განაცხადა, დასასრულს უახლოვდება და საბოლოო დოკუმენტი პარლამენტს უახლოეს პერიოდში წარედგინება. ნამდვილად ამ ეტაპზე ეს არის სერიოზული წინგანადგმული ნაბიჯი, ბევრად უკეთესია კანონმდებლობა, ბევრად ცხადია, ყველასთვის ცხადია, ვინ რას აკეთებს. ახსოვებს ეროვნული ბიუროს ფუნქცია განისაზღვრა და განიმარტა და აქაც წინგანადგმული ნაბიჯია და რეალურად ვფიქრობთ, რომ მოკლე ხანში უკვე ეს კანონი უნდა შევიდეს ძალაში, რასაც ველოდებით პრინციპში და შეჯერებულია ეს პოზიცია. კიდევ ერთი სიახლე, რაც ინვესტორთა საბჭოს უკავშირდება, ისაა, რომ როგორც მარია მეღვინეთუხუცესმა თქვა, ინვესტორთა საბჭოში ფინანსური შუამავლობის სამუშაო ჯგუფი იქნება, რომლის ფუნქცია იქნება იმისთვის, რომ საფინანსო სექტორთან დაკავშირებულ საკითხებზე, მათ შორის მაგალითად რეგულაციებზე გასცეს რეკომენდაციები. მეღვინეთუხუცესის ინფორმაციით, მომავალ კვირას სწორედ ინვესტორთა საბჭოს ფორმატში ეროვნულ ბანკსა და საბანკო სექტორს შორის შეხვედრა იგეგმება, სადაც
ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალ წესთან დაკავშირებით იმსჯელებენ. თემა საკმაოდ აქტუალურია ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით დამეთანხმები ბექა. და აქტუალური იქნება ალბათ 1 ნოემბრამდე მინიმუმ ეს თემა. და მერეც. ხო, მინიმუმ 1 ნოემბრამდე ცხადია, რომ ამ თემაზე მოგვიწევს საუბარი. დიდი მადლობა, თელარგელანტე იყო საქმის კურსი პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთი ინფორმაცია გამოშვების დასრულებამდე დავით ვალაბრეიშვილი ნავთობისა და გაზის კორპორაციას ტოვებს. BMG-ის ინფორმაციით ვალაბრეიშვილი მომდევნო კვირიდან საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მმართველთა საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობას დაიკავებს, რომელსაც ამ დრომდე სულხან ზუმბურიძე ხელმძღვანელობს, თუმცა თუ ვინ ხელმძღვანელებს ნავთობის და გაზის კორპორაციას უცნობია. BMG საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემასაც დაუკავშირდა, სადაც სულხან ზუმბურიძის თანამდებობიდან წასვლა დაადასტურეს. პირადი განცხადების საფუძველზე სულხან ზუმბურიძემ თანამდებობა დატოვა, თუმცა ვინ შეცვლის მას არ ვიცით, აცხადებენ სახელმწიფო ელექტროსისტემაში. და კიდევ ერთი ინფორმაცია, დღეს გახდა ასევე ცნობილი, ფინანსური პოლიციის უფროსმა თანამდებობა დატოვა ლევან გამყრელიძემ და მის მოვალეობას ეს ინფორმაცია უკვე ამ წუთებში გახდა ცნობილი, სოსო რამიშვილი შეასრულებს, რომელიც აქამდე ლევან გამყრელიძის მოადგილე იყო. საქმის კურსი ამით დასრულებული 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს დღის შემაჯამებელი გამოშვებით. მადლობა რომ გიყურეთ დროებით.